გამარჯობა, თქვენ უყურებთ გაცემა # საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. ჩვენ კი მისი წამყვანები მარიამ ტაკიძე და მე ივანე ბაკურაძე ვარ. გამარჯობა, დღეს ორ ძირითად #s მიმოვიხილავთ სტუმრებთან ერთად. გადასვლის პირველ ნაწილში შრომის კოდექსში შესატანი იმ ცვლილებების შესახებ მოგიყვებით, რომელიც პარლამენტმა 12 ივნის პირველი მოსმენით ჩააგდო. ამ თემაზე ჩვენ სტუმარი ზაზა ბარბაკაძე, დამოუკიდებელი პროფკავშირების ახალი გაერთიანების თავმჯდომარე იქნება. გადაცემის მეორე ნაწილში კი საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის მიერ მომზადებული კვლევის შესახებ მოგიყვებით. მოგიყვება კვლევის თანაავტორი რაფიელ კაკაბაძე. კვლევის სახელია „გამოხატვის თავისუფლება და სასამართლოს დამოუკიდებლობისა და მიუკერძოებლობის დაცვა“. შეგახსენებთ, რომ გადაცემას პირდაპირ ეთერში შეგძლიათ თვალი ადევნოთ Facebook გვერდზეც, აქვე გაგვიზიარეთ მოსაზრებები ჩვენ #ებთან დაკავშირებით და მოგწერეთ იმ თემების შესახებ, რაც თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს. ახლა კი დაუბრუნდეთ ივანე პირველ #-ს. დავიწყოთ პირველი #-ი. 12 ივნის პარლამენტმა მხარი არ დაუჭირა შრომის კოდექსში შესატან ცვლილებებს, რომელიც სამუშაო დროის ხანგრძლივობის დარეგულირებას, ზეგანაკვეთურ შრომასა და სამუშაო საათების აღრიცხვას ითვალისწინებდა. კანონპროექტის კენჭისყრას ჯამში 114 დეპუტატი ესწრებოდა. მის მისაღებად 76 ხმა იყო საჭირო, თუმცა 56-მა დეპუტატმა კენჭისყრაში მონაწილეობა საერთოდ არ მიიღო. კანონპროექტს 54 მომხრე ჰყავდა, წინააღმდეგი კი 4 დეპუტატი იყო: ოთარ დანელია, მუხრან ვახტანგაძე, რომან კაკულია და რომან მუჩიაშვილი. კანონპროექტის შედგენაში დეპუტატი ბექანაშვილთან ერთად დამოუკიდებელი პროფკავშირების ახალი გაერთიანებაც მონაწილეობდა. თემას მიმოვიხილავთ ზაზა ბარბაკაძესთან ერთად, ის დამოუკიდებელი პროფკავშირების ახალი გაერთიანების თავმჯდომარეა. სანამ ზაზა შემოგვიერთდება, გთავაზობთ ვიდეო ფრაგმენტს მის მიერ გავრცელებული განცხადებიდან, შემდეგ კი უკვე სტუმართან ერთად დავბრუნდებით. პლენარულ ხომაზე კენჭი უყარეს ბატონი ბექანაშვილის მიერ ინიცირებულ კანონპროექტს, რომელიც შეეხებოდა საქართველოს შრომის კანონში შესატან ცვლილებებს სამუშაო დროსთან დაკავშირებით. სამწუხარო ფაქტი ის არის, რომ საქართველოს პარლამენტარების უმრავლესობამ მხარი არ დაუჭირა აღნიშნულ კანონპროექტს, ხოლო მხარი დაუჭირა მხოლოდ 54 დეპუტატმა და ეს კარგია ნამდვილად, ვინც მხარი დაუჭირა, თუმცა ეს ხმები არ იყო საკმარისი იმისათვის, რომ კანონპროექტი გასულიყო. ამ კანონპროექტის დაწერაში მონაწილეობა მიიღო ბატონ ბექანაშვილთან ერთად დამოუკიდებელი პროფესიული კავშირების ახალმა გაერთიანებამ. შესაბამისად, ეს კანონპროექტი შემუშავდა და დაიწერა შრომელი ხალხის მიერ. ეს კანონპროექტი არ დაწერილა, ასე ვთქვათ, კაბინეტებში, არც პარლამენტარების კაბინეტებში, არც თავობის და ასე შემდეგ. ეს კანონპროექტი დაიწერა შრომელი საზოგადოების მიერ, რომელსაც თავის თავზე, საკუთარ თავზე, საკუთარ მომიტყვიან თავზე აქვს გამოცდილი ის რუტინული შრომა, რომელიც საქართველოში დასაქმებულების უმრავლესობაზე მოდის დღეს. ჩვენ თავ ზაზა უნდა შემოგვიოდეთ ეს პირდაპირ ეთერში Skype-ის საშუალებით, რომელთანაც უფრო ვრცლად გავაგზავნებთ აღნიშნულ საკითხზე საუბარს. ზაზა, საღამშვიდობისა, მადლობა პირველში გადაცემაში მონაწილეობისთვის. როგორ გესმით ჩვენ? მოგესალმებით, მადლობთ, კარგად იყვნით. ზაზა, საუბარი უნდა დავიწყოთ აღნიშნულ კანონპროექტზე, თუმცა სანამ კანონპროექტის დეტალებს მიმოვიხილავთ, აუცილებლად გვინდა ზოგადი მიმოხილვა მოვისმინოთ. თქვენგან ჩვენ წლებია ვაკურდებით, რომ პარლამენტში და ზოგადად ქვეყანაში უფრო ფართო დისკუსიები საკანონმდებლო კუთხით ნაკლებად მიმდინარეობს და ხშირ შემთხვევაში ეს დისკუსიები, რომელიც აუცილებელია, რომ სამართლიანი შრომითი პირობები და ღირსეული შრომითი პირობები დაინერგოს, შეიქმნა ჩვენ სახელმწიფოში კონკრეტულად ფინალამდე ვერ მიდის. რა არის ამის პრობლემა, რატომ არის სახელმწიფოში და უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში ნაკლებად პრიორიტეტული აღნიშნული საკითხი და რატომ არ არის პარლამენტარების ყოველდღიური დღის წესრიგის მთავარი თემა? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. იპასუხებ კითხვაზე, უბრალოდ საკითხი პარლამენტარებისთვის ალბათ არის იმდენად არასაინტერესო და იმდენად ისეთი კუთხით უდგებიან, რომ ეს არ არის მთავარი დღის წესრიგი მათთვის, რომ ფაქტის სახეზეა თქვენი სიტყვებიდან გამომდინარე ჩანს, რომ საერთოდ არ არის ეს პრიორიტეტი პარლამენტარებისათვის. ეს რო პრიორიტეტად იქცეს პარლამენტისთვის, ჩვენის აზრით არის ძლიერი პროფესიული კავშირები საჭირო ქვეყანაში, რომელიც მოუწოდებს ყოველდღურად და იშრომებს და იმუშავებს ყოველდღურად ამ ადამიანებთან, რომ გააგებინოს და მიიტანოს პარლამენტარამდე შრომის ფაქტის კილები და შრომის კანონში შესატანი ცვლილებები. უნდა დააწმინოს,
პარლამენტარები ახალ ფორმის შრომის კომისიას თანი არის აუცილებლად სასწრაფო მნიშვნელოვანი ძალები, რომელიც ჩვენ შევიმუშავეთ, რომელიც არის ნამდვილად ისეთი შეიძლება იყოს მინიმალური ზღვარიც კი და არა ისეთი, როგორც მოთხოვნილია დაუშვათ ევროკავშირის და ასე შემდეგ სხვადასხვა ორგანიზაციებისგან. ამიტომ პარლამენტარებს აუცილებლად უნდა გამოგებინოთ ჩვენ და ჩვენი მოკავშირეების სიძლიერემ თუ მათ რადგან ეს არ ესწრება, უბრალოდ უნდა ვაიძულოთ, რომ მოგვისმინონ, როგორც შუმეხვახო, როგორც მათ ამომრჩილოს. Сазда, упро деталურად რო გითხრათ, ვინ მუშაობდა კანონპროექტის შედგენაზე, ჩვენ როგორც ვიდეოში მოვისმინეთ, თქვენ თქვით, კანონპროექტი, რომელზეც მუშაობდნენ შრომელი ადამიანები, ეს კანონპროექტი არ დაწერილა კაბინეტებში, უფრო დეტალურად რო გითხრათ. ჩვენმა დამოუკიდებელი პროფესიების ახალმა გაერთიანებამ ამ კანონპროექტზე იმუშავა ბათუმ დეკანატურში და ერთად ძირითადად ეს კანონპროექტი მიუძღვნა სოლიდარობის ქსელის იურისტის ბატონ დავითუმ სარაშვილის მიერ, თუმცა შემდეგ ეს ყველაფერი დაიხუცა შრომელებთან ერთად, რომელიც სხვადასხვა სფეროში არიან დასაქმებული, მათ შორის მეტროში, მემანქანეებში და ასე შემდეგ მუშებისა, სოციალური მუშაკების მიერ, მომსახურების სფეროში დასაქმებული ადამიანების მიერ, ექიმების, ექიმების, ყველა მათგან თანკუნდა კონსულტაციები, ჭიათურაში ვიყავით ჩასული მაღაროლებს შევხვდით, რუსთავის სოლიდარობის კავშირის წარმომადგენლებთან ერთად და სამოქალაქო აქტივისტებთან ერთად. პირდაპირი მნიშვნელობით იგულისხმება ის, რომ ეს კანონპროექტი არ დაწერილა ნამდვილად არც კაბინეტებში, არც სხვა სასტუმროებში და რაღაც მრავალმხრივ შეხვედრებზე, სადაც როგორც დღეს არის ასე ვთქვათ წესი, წყალებში წესი, რომ პროექტები იწერება რაღაც დიდ სასტუმროებში სხვადასხვა ორგანიზაციების ჩართულობით, ჩვენის აზრით აუცილებელი იყო გაკეთებული ყოის ნაბიჯი და გადადგმული ყოის ნაბიჯი, რომელიც ჩვენ გადავდით მშრომელებს, რომელსაც მართლა თავის საკუთარ თავზე და თავის საკუთარ ორგანიზმზე წლების განმავლობაში გამოთქმული და დაგროვებული ის რუტინული შრომა, რომელიც მე ვახსენე, რომელიც მართლა შრომელებზე და მათი ჟურნალისტებზეც აქტუალურად და ყველა შრომელ ადამიანზე მოდის, გვინდოდა, რომ შრომელი ადამიანების გავლით მოხვედრილი ხოს ყველაფერი პარლამენტში, ბატონო დეკანატურში მიიწება, გააკეთა პარლამენტში არის და როგორც ვიცით, ჯერ საკომიტეტო მოსმენებზეც არ დაუჭირეს მხარი და შემდეგ პარლამენტსაც. ზაზა, ჩვენ გვაინტერესებს ასევე უშუალოდ აღნიშნული კანონპროექტის კონკრეტული დეტალები, რა მიმართულებით მითხოვდით ცვლილებებს, რა იყო ეს ცვლილებები, რა საკითხებს შეეხებოდა, რომ ჩვენმა მაყურებელმა და ფართო საზოგადოებამ უფრო გაიგოს დეტალები, თუ რატომ გახდა აღნიშნული ცვლილების დღის წესრიგში დააყენება აუცილებელი. ეს იყო ნამდვილად სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი მშრომელებისათვის, რომელიც შეეხებოდა სამუშაო დროის რეგულირებას, რომელიც პირდაპირ მნიშვნელობით არეგულირებდა ადამიანების დასაქმების დროს. ამ კანონპროექტში იყო ხაზგასმული ის, რომ ადამიანი უნდა მუშაობდეს კვირაში 40 საათს და თუ 40 საათზე ზემოთ იმუშავებს, მას უნდა აუნაზავებდეს ეს ზეგანაკვეთურად 150%-ის, ანუ 1.5 კოეფიციენტის ოდენობით. ეს და მაქსიმალური ზღვარი იყო 60 საათი. 60 საათის ზემოთ უკვე დასაქმებელს არ ეკრებოდა უფლება იმუშავებინა ადამიანი სამსახურში. ასევე იყო ღამის საათების ანაზღაურება, ყოფილიყო განსხვავებული ტარიფით. შესაბამისად, თუ დღის საათებში ეგრე პოზიციაზე ადამიანი იღებს რაღაც დაკოულ თანხას, უფრო მეტი, ანუ 1.25 კოეფიციენტით მეტი უნდა აიღოს ღამის საათში მუშაობა, ღამის საათის ანაზღაურება, რადგან ღამის სმენაში მუშაობა საკუთარ მეცნობს გამოთვლით და პროექტანტაგასაც რამდენად რთულია. ასევე რეგულირდებოდა შესვენებისა და დასვენების დრო. კონკრეტულად ეს გულისხმობდა იმას, რომ თუ ადამიანი იმუშავებდა სუმარში დაუშვათ 8 საათიან ან 10 საათიან ან 12 საათიან სმენას, მინიმუმ 12 საათი უნდა დაესვენა, მაგრამ თუ იმუშავებდა 13 საათიან ან 15 საათიან, იმდენი უნდა დაესვენა, რამდენიც იმუშავა. რეალური მოცემულობით არის ესე, რომ დაუშვათ თუ იმუშავა 24 საათიანი სულა ადამიანმა, შემდეგ შეიძლება 12 საათი დაესვენოს და კიდევ 24 საათში კიდევ 24 საათი აქვს ფლაში გავიდეს. შესაბამისად ჩვენ ვთვლით გამას ამ კანონპროექტს. ასევე შესვენების დრო, როდესაც ადამიანი მუშაობს დაუშვათ 24 საათიან ფლაში, მას ნამდვილად არ ყოფნის საათიანი შესვენება ადამიანის მდგომარეობიდან გამომდინარე თულას და ეს იყო ფუნდამენტური მნიშვნელობის, რაც ადამიანებისთვის დღეს არის სასწრაფო მნიშვნელოვანი დასაქმებულებისათვის. ასევე ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში თავს იყრიდა, რომ ადამიანებს ქონოდათ
ცოტა ახლოს დაახლოებული კანონპროექტი კანონის შრომისა, როგორიც არის დაუშვათ გერმანიის გამოცდილება, ეს ჩვენმა ინგლისმა სხვადასხვა ქვეყნების მაგალითებიდანაც ხმოვნდა შეკრება, ცოტა დაგვაახლოებდა იმ განვითარებული ქვეყნების შრომის კანონს, როგორიც ჩვენი კანონპროექტი იყო, თუმცა სამწუხაროდ ბატონ ზაზა, ამ ეტაპზე კანონპროექტი ჩავარდა და სანამ სამომავლო გეგმების შესახებ კითხავთ, თქვენ აღნიშნეთ, როდესაც კანონპროექტის შედგენაზე მუშაობდით, უშუალოდ ხვდებოდით სხვადასხვა რეგიონში, სხვადასხვა სფეროში დასაქმებულ ადამიანებს და უშუალოდ იცით ის წუხილები და პრობლემები, რასაც ეს დასაქმებული ადამიანები ყოველდღურად აწყდებიან. სანამ გაგრძელდება კანონპროექტზე, ახალ კანონპროექტზე მუშაობა ან სხვა გზით გამოსავლისწება, საინტერესოა რა კეთდება იმისთვის, რომ ადამიანები, რომლებიც არ აღირსეულდა არასამართლიან დასაქმების სამუშაო გრაფიკით მუშაობენ, ამ ადამიანების მხარდასაჭერად რა კეთდება? უპირველეს ყოვლისა, უნდა ჩვენი პროფკავშირი გაერთიანება ფილოს, რომ ადგილობრივ დონეზე საწარმოებში გააძლიერდეს და შექმნას დამოუკიდებელი პროფესიული კავშირები და გააძლიეროს ეს მოძრაობები, რადგან აუცილებლად მნიშვნელოვანი არის, რომ ქვეყანაში გაძლიერდეს პროფკავშირები, ისეთი დამოუკიდებელი პროფკავშირები, როგორიც შვედია, რომელიც ნიშნულად არისო სასეთმა დამსაქმებელი, დაიდება და დაელაპარაკება და წინააღმდეგ შემთხვევაში მოუწევს გაატაროს ის ცვლილებები დამსაქმებელს, როგორც მოუწია სატრანსპორტო კომპანიის შემთხვევაში, რადგან სხვა გზას არ ხვდება, თუ არ გამრიცხავდა და გაძლიერდა საქართველოში პროფკავშირები. ეს რომელსაც ეს ტენდენცია რაც დღეს არის გამოკვეთილი, რომ მართლა 14-15-17 საათი ამუშავებენ განსაკუთრებით მომსახურების სფეროში ახალგაზრდა ადამიანებს, ამასთან იყო ფაქტი, რომ კონსულტაციდანაც კარფუში ცუდად გახდა. შესაბამისად მათ ეწურებათ ადამიანების რესურსი, ჯანმრთელობის პრობლემები ექნებათ. ეს ყველაფერი ჩვენ დაგეგმილად გვაქვს, უნდა გავაგრძელოთ რეგიონებშიც, ისევ რა თქმა უნდა გავაგრძელებთ ჩასვლას იგივე კანონპროექტზე და შეიძლება სხვა მხრიდაც გავაზნეოთ ეს კანონპროექტი და ჩვენ გავაგრძელებთ უძველეს, რომ დავუტკიცოთ პარლამენტარებს, რომ ეს არის ნამდვილად ღირსეული და აუცილებელი. ამიტომ ძალიან დიდი ბრძოლა და შრომა არის გასაწევი იმისათვის, რომელსაც ჩვენი ორგანიზაცია. ბატონო ზაზა, აი მანცაკითხში აუცილებლად ნაკითხოთ, თქვენ დასაწყისშიც ისაუბრეთ და იმ ვიდეო მიმართვაში, რაც ჩვენ ვიხილეთ, საუბრობდით დეტალურად იმის შესახებ, რომ ვცდილობთ, რომ კანონმდებლები დაარწმუნოთ და ჩვენ ნახეთ, ვინ მიიღო მონაწილეობა კენჭისყრაში, ვინ თავი შეიკავა, ვინ საერთოდ უარი განაცხადა. ჩვენ გვაინტერესებს შემდეგი. ჩვენ ვიცით, რომ ოქტომბერში სავარაუდოდ ჩატარდება არჩევნები და აი ამ თვალსაზრისით მართველი პარტია ცდილობს, რომ კეთილგანწყობა მოიპოვოს ნებისმიერი სახით მისი ამომრჩევლის. თუნდაც ეს საკითხებზეც ახლა ჩვენ პირდაპირ ეთერში ვსაუბრობთ, რომელიც პირდაპირ გადის ადამიანის ფუნდამენტურ უფლებებზე, გადის მის შრომაზე, მის ღირსებაზე. ამგვარი ნაბიჯი, როდესაც ერთგვარი გულგრილობით უყურებს ესეთ მნიშვნელოვან საკითხს, ასევე ჩვენ აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ უმუშევრობის ფონის და პანდემიის ფონიც, რაზე მიუთითებს ეს ყველაფერი ამომრჩეველში, ეს რა და მოქალაქეებში ბუნებრივია რა განცდებს გააჩენს და აისახება თუ არა ეს თითოეული მოქალაქის გადაწყვეტილებაზე არჩევნებში? რა თქმა უნდა, აისახება თითოეული მოქალაქის ინტერესებს, შრომელი და დასაქმებული ადამიანებისათვის, თუმცა ჩვენი სიტყვები დავიმეორებ, პრობლემა არის დღეს სამუშაო ადგილები, უმუშევარი უამრავი ადამიანი, თუმცა ეს ადამიანები, რომ დასაქმდნენ ამისათვის მიზან მიმართული სოციალური პოლიტიკა ქვეყანაში გასატარებელი, რომელსაც დამწუხაროდ არც ერთ ხელისუფალ საქართველოში ამ ბოლო წლების განმავლობაში არის არც ერთი ხელისუფალი არ უზრუნველყოფს და არ მუშაობს ამ მიმართულებით, რომ დასაქმების პოლიტიკას და დასაქმებას და ღირსეულ დასაქმებას ხელი შეუწყოს ამ ქვეყანაში და სწორედ ის, რომ განცხადებული აქვს საქართველოს, რომ არის სოციალ-დემოკრატიული საქართველოს ხელისუფლება, სოციალ-დემოკრატიული რაღაც მიზნებიც და რაღაც უნდა იყოს კონსტიტუციაში წერია, რომ საქართველო არის სოციალური ქვეყანა და უნდა იყოს სოციალური თანასწორობა. ეს ჩანაწერი მხოლოდ ჩანაწერად რჩება და ფაქტის სახელზეა, რომ დღეს ადამიანები მონუშრომაში არიან და ამ კანონის მხარდაუჭერლობით კიდევ ერთხელ დაამტკიცეს საქართველოს პარლამენტარებმა, ის რომ საერთოდ არ აქვს გაცდა იმისა, რომ ადამიანები დღეს საქართველოში რაღაც საშინელ მდგომარეობაში შრომობენ, საშინელ სიტუაციაში შრომობენ, შესაბამისად ეს იმოქმედებს არჩევნების, რა თქმა უნდა, და მე დარწმუნებული ვარ, რომ უნდა
ბატონო ზაზა, აი შეჯამების სახითაც გკითხავთ, რა იქნება თქვენი შემდეგი ნაბიჯები და რა ფორმით აპირებთ სამართლიანი და ღირსეული სამუშაო პირობების შექმნას საქართველოში? თქვენი წილი რა იქნება ამ ბრძოლაში? მე დღეს ასევე კანონპროექტის განხილვა მიიღო საპროცედურო კომიტეტზე საქართველოს პარლამენტში. დიმიტრი ცხიტიშვილს აქვს დარეგისტრირებული შრომის კანონში შესაძლებელი ცვლილებები და სწორედ ჩვენი ასე ვთქვათ ინიცირებული კანონის ჩავარდა უკავშირდებოდა დიმიტრი ცხიტიშვილის ინიცირებას და ერთ-ერთი მიზეზი თუ არა ერთადერთი ეს იყო, რომ როდესაც ჩვენი კანონპროექტი განხილებოდა კომიტეტებზე, ბატონო დიმიტრი ცხიტიშვილი ბრძანებდა, რომ ჩვენ იმდენად დიდი მოცულობის კანონპროექტი შემოგვაქვს პარლამენტში, რომ ამასაც კი მოიცავს, რასაც თქვენ საუბრობთ, ამიტომ თავი დავალებოთ ამაზე საუბარს და ვისაუბროთ იმაზე, რასაც მე დავარეგისტრირებ და დღეს ვიყავით სწორედ და ფაქტიურად ის სამუშაო დრო, რაც ჩვენ ჰქონდა ნაგულისხმებიდან დაწერილი, აბსოლუტურად არ მოდის ჩვენ კანონთან ახლოსაც კი მისი ამ ნაწილში, თუმცა არის რაღაცეები, რასაც შეიძლება შრომის ინსპექციის მიმართულებით, რასაც შეიძლება მათმა მხარი დაეჭიროს, თუმცა ეს იმხელა მოცულობითი პაკეტია. შესაბამისად, თუ ერთ რაღაცას დათანხმდები იმ კანონპროექტში, რაღაცაზე უარის ნაბიჯებს, ეს რაღაცაზე უარის არის ის სწორედ, რაზეც ჩვენ თქვენს უარი. შესაბამისად, ჩვენი ბრძოლა გაგრძელდება იმართულებით, რომ ბატონ დიმიტრი ცხიტიშვილი და პარლამენტარებსაც დავანახოთ ის, რომ რაც კარგია ჩვენ კანონპროექტში, ჩვენი კანონპროექტიდან ეხმარებოდა, რაც კარგია მათ კანონპროექტში, იქიდან ეხმარებოდა, რაღაც კონკურენციის დონეზე კონკურენცია შემოვიდნენ ფაქტიურად. და ეს არის ყველაზე მძიმე, რომ შრომელი ადამიანები შრომას არ აღდებენ არაფრად და მარტო თვითონ გონიათ, რომ თვითონ არიან ყველაფრის გადამწყვეტები ამ ქვეყანაში. და ჩვენ მაგას, როგორც ერთობა 2013-მა თავისი ბრძოლით, წლების განმავლობაში და ნაგოვანი გამოცდილებით ვაიძულეთ, სხვაზე რომ არ დაგვიტოვეს, ძალიან ცუდი ეს, თუმცა კონსტიტუციური უფლება ყველასი გაფიცვა, თუ სხვაგანს არ დაგვიტოვებს ხელისუფლება და შრომელ ადამიანებს ისევ ასეთ კაბალურ სიტუაციაში დაგვტოვებს, რა თქმა უნდა, გაძლიერდება წინააღმდეგობები, გაძლიერდება პროფკავშირები და ამას ჩვენ უზრუნველყოფ, ჩვენი გაერთიანება რომ გაძლიერდეს და შესაბამისად მოგვიწევს თუნდაც გაფიცვების სახით, რომ დავუმტკიცოთ ამ ხელისუფლებას, რომ ამ ქვეყანას მართავს ადამიანები და არა მარტო 50 დეპუტატი, რომელიც რა გადაწყვეტილებასაც უნდა იმას მოგვიწევს პარლამენტში. დიდი მადლობა ბატონო ზაზა, რომ იყავით ჩვენ სტუმარი. ზაზა ბარბაკაძე, დამოუკიდებელი პროფკავშირების ახალი გაერთიანების თავმჯდომარე, გვესაუბრებოდა იმ კანონპროექტის შესახებ, შრომის კოდექსის შესატანი იმ ცვლილებების შესახებ, რომელიც 12 ივნის პარლამენტში ჩავარდა. და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ამ მიმართულებით რეალური შედეგები დაიდება მომავალში და ბუნებრივია ამ თემას ჩვენ გავაშუქებთ შეძლების დაგვარად და გადავდეთ შემდეგ ჰეშტეგზე. მარიამ, გამოხატვის თავისუფლება და სასამართლოს დამოუკიდებლობისა და მიუკერძოებლობის დაცვა საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის მიერ მომზადებული კვლევის შესახებ უნდა ვისაუბროთ, კვლევა, რომელიც შეეხება გამოხატვის თავისუფლებასა და სასამართლოს დამოუკიდებლობისა და მიუკერძოებლობის დაცვასთან დაკავშირებით საქართველოს, ამერიკის შეერთებული შტატებისა და ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მიერ დადგენილი სტანდარტების შედარებით ანალიზი. კვლევის მიზნებისა და მიგნებების შესახებ უფრო მეტს გვეტყვის კვლევის თანაავტორი რაფიელ კაკაბაძე. რაფიელ, მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისთვის, როგორ გესმით ჩვენი ხმა? საღამოშვიდობის. მოგესალმებით, მესალმებით თქვენს მაყურებლებს. მე კარგად მისმის, თუ ჩვენ ხმას არ აქვს თქვენთან. ჩვენც ასევე. შეგვიძლია დავიწყოთ აღნიშნული კვლევის შესახებ საუბარი უფრო ბრწლად, ჩვენს მაყურებელს გავაცნოთ. დავიწყოთ საუბარი ძირითად მიმართულებების შესახებ და იმ საკითხების შესახებ, რაც კვლევამ მოიცვა, რატომ აირჩიეთ ეს მიმართულება და უფრო ბრწლად რომ მოგვიყვეთ კვლევის შინაარსის შესახებ. კია, როგორც გასული წლების მაგალითი ცხადყავს, ხელისუფლება ზოგადად და საზოგადოებაც გამოჩნდა მიდრეკილებები გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვის მიმართ და გაიჟღა სხვადასხვა ინიციატივებმა სხვადასხვა მმართველების, მათ შორის ეს იყო მედია, სამოქალაქო აქტივიზმი და მათ შორის სასამართლო ხელისუფლების მიმართაც გამოთქმული კრიტიკული და შესაძლოა ითქვას შეურაცხყოფელი გამოხატვების მიმართ არსებული საკანონმდებლო რეგულაციების კიდევ უფრო გამკაცრების შესახებაც. მოგახსენებთ, რომ გარდა საპროცესო კანონმდებლობისა, რომელიც უშუალოდ პროცესის დროს ითვალისწინებს მხარეთა მიერ სასამართლო პროცესზე მონაწილე პირების მიერ ქცევის რეგულირებას, ასევე არსებობს სისხლის სამართლებრივი წესით მისი დაჯადება, მათ შორის თავისუფლების აღკვეთა და მიგვაჩნია, რომ ამგვარი ჩანაწერების არსებობა და ის საფრთხეები, რომელიც თავისუფალი სიტყვის შეზღუდვას მოსდევს თან, არის მნიშვნელოვანი და საკმაოდ
დიდ გამოწვევას წარმოადგენს დღეისათვის ჩვენი საზოგადოების წინაშე და აქედან გამომდინარე ჩავთვალოთ, რომ აუცილებელი იყო ასეთი დოკუმენტის მომზადება, რომელიც ერთი მხრივ მოსამართლეებისათვის იქნებოდა სახელმძღვანელო დოკუმენტი და დაეხმარებოდა მათ ისეთ თავების გადაწყვეტაში მიიღოს სამართლიანი გადაწყვეტილება, როდესაც ერთი მხრივ აქვს გამოხატვის თავისუფლება და მეორე მხრივ სასამართლოს დამოუკიდებლობა და დამოუკიდებლობა და მეორე მხრივ საზოგადოებას უფრო მეტად მიაწვდა ინფორმაციას მის უფლებებისა და იმ შესაძლებლობების შესახებ, რომელსაც სასამართლოს ღია დაუფარავ კრიტიკა და მათ შორის სამართლიანი და დასაბუთებული შენიშვნები, რომელიც ამ სასამართლოს დაეხმარება კიდევ უფრო გაუმჯობესოს მის მიმართ არსებული ნდობა საზოგადოებაში. ეს იყო ძირითადი ჩვენი მოტივაცია ამ დოკუმენტის შექმნის პროცესში. რაფი, სანამ კონკრეტულად მიგნებების შესახებ დავიწყებთ საუბარს, საინტერესოა საკვლევი პერიოდის შესახებ რო გვითხრათ და ასევე კვლევის მეთოდოლოგია, რა მეთოდოლოგიით ჩატარდა კვლევა. დიახ, მოგახსენებთ, ძირითადად 2019 წელი დაეთმო, ძირითადად მასალის შეგროვებას, ნუ შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე ეპიდემიოლოგიურ მდგომარეობას გულისხმობ ეს 20 მოგვიწა გარკვეული აქტივობების გადმოტანა. ორ ნაწილად მიმდინარეობდა ძირითადად, რომ გამოვყოთ კვლევის მომზადება. ერთი ეს არის სამაგიდე კვლევა, რომელსაც უწოდებთ არსებული გადაწყვეტილებების კანონმდებლობის ანალიზი და მეორე უშუალოდ ფოკუს ჯგუფები, იურიდიული წრის წარმომადგენლები, რომლებიც არიან მაგალითად მოსამართლეები, ადვოკატები, სხვადასხვა უნივერსიტეტებში იურიდიული ფაკულტეტის ლექტორები, მათთან გასაუბრებას, მათი აზრების მოსმენას, არსებულ კანონმდებლობასთან, არსებულ პრაქტიკასთან დაკავშირებით და ამ ყველაფრის გაერთიანება შემდეგ მოხდა ამ კვლევის სახით, რომელიც წარმოდგენილი არის დღეს ჩვენ წინაშე. რაფილ, ჩვენ როდესაც კვლევას ვეცნობოდით, რამდენიმე საკითხზე გავამახვილეთ ჩვენს ყურადღება. კვლევაში საუბარია სასამართლო დამოუკიდებლობისა და მიუკერძოებლობის დაცვის მიზნით გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვასთან დაკავშირებულ დადგენილ სტანდარტებზე. აი ამ მიმართულებით გვინდა რომ მეტი ვისაუბროთ, რა დადგენილი პრაქტიკა არსებობს ჩვენი მართლმსაჯულების სისტემაში და რატომ ვერ უძლებს ხშირ შემთხვევაში ის კრიტიკას. კვლევა, რომელსაც ჩვენ გაეცანი დარწმუნებულად წყება ამერიკის საოლქო სასამართლოს მოსამართლის სიტყვებს, რომელიც აღწერს, რომ ის კრიტიკა, რომელიც მის მიმართ მოდის, არის ლეგიტიმური იმ საზოგადოების მხრიდან, რომელსაც ცხოვრებასაც ის განაგებს და მას როგორც მოსამართლეს, რომელსაც ამფლა პრივილეგია გააჩნია ერთვას მოსამართლე, ვალდებულება აკისრია მოითმინოს, მიიღოს ეს კრიტიკა და გააუმჯობესოს საკუთარი საქმიანობა. ის რეგულაციები ზოგადად და ის გამოწვევები, რომელიც არსებობს სასამართლოს წინაშე, ძირითადად მომდინარეობს ქართველი მოსამართლეების ნაკლები მიმღებლობით, ნაკლები ღიაობით, განსხვავებული აზრის კრიტიკის მოსმენის მიმართ. ჩვენ გვაქვს შემთხვევები, როდესაც თბილისის საქართველოს სასამართლოში მოსამართლე, რომელიც ამავე სასამართლოს წევრი იყო, ერთ-ერთი ცნობილი ბიზნესმენის წინააღმდეგ აღწერა სარჩია და მართალია უზენაეს სასამართლოს მესამე ინსტანცია მიიღო ის გადაწყვეტილება, რომელიც უნდა მიიღო და არსებობს ასევე საქართველოს სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებები ზოგადად გამოხატვის თავისუფლების შესახებ და მათ შორის სასამართლოს ავტორიტეტსა და დამოუკიდებლობის დაცვის მიმართ გაკეთებული გამარტივებით, თუმცა მაინც ხვდებით, რომ აი ვახსენეთ წაკანაც საერთო სამართლობის მიერ მიღებული გადაწყვეტილების ანალიზი. ხო, ამ გადაწყვეტილების ანალიზმა აჩვენა, რომ მოსამართლეები ხშირ შემთხვევაში ერიდებიან სიღრმისეულ ფასეულ დასაბუთებების წარმოდგენას და ის სიმბოლოდ ზედაპირულ შაბლონური ტექსტები შემოიფარგლებიან, რაც ასევე წარმოადგენს ცალკე პრობლემას, გარდა იმისა, რომ ზოგადად დამოკიდებულება როგორია გამოხატვის თავისუფლების მიმართ, ასევე როგორია მის მიმართ დამოკიდებულება მოსამართლის კონკრეტული შემთხვევის განხილვის პროცესში. რაფელ, ასე ძალიან საინტერესოა მიგნება, რას გვეუბნება კვლევა ზოგადად ნდობის შესახებ. ნდობის საკითხი განსაკუთრებით აქტუალური გახდა ბოლო წლების განმავლობაში. რამდენად ენდობა ჩვენი საზოგადოება სასამართლო სისტემას ამის შესახებ, რა წერია კვლევაში? კი, გარდა ამ კვლევისა, სხვა მრავალ სოციალურ კვლევას, რომელიც ამ ბოლო წლების განმავლობაში გება საქართველოს მოსახლეობის აშკარ უნდობლობას გამოხატავს სასამართლო ხელისუფლების მიმართ. ეს უნდობლობა, რა თქმა უნდა, გარდა გაჭიანურებული პროცესებისა, გარდა უკმაყოფილებისა, რომელიც მხარეები განიცდიან თითოეულ გადაწყვეტილების მიღების პროცესში, არის თავად სასამართლოს და მოსამართლეების განყენებული დამოკიდებულება. თითქოს ისინი გასწრნენ იმ საზოგადოებას, არ ესაუბრებიან იმ საზოგადოებას, არ ისმენენ იმ საზოგადოების ხმას, რომელიც ისაც ისინი იღებენ გადაწყვეტილებას და მიგვაჩნია, რომ ღია მართლობა დემოკრატიული, ლიბერალური დემოკრატიული მართლობისათვის, რომელსაც ასე სურს ამ როგორც ამ კვლევის ავტორებს, ასევე იმ ადამიანებს, რომელსაც ამ კვლევის
იდეოლოგიას თვალისწინ იზიარებენ და გვეთანხმებიან ამ საკითხში არის ღია მართლობაში და დობა სწორედ იმით მოიპოვება, რომ შესაძლებელი იქნება საზოგადოებასა და სასამართლოს შორის სასამართლო სისტემაში არსებული გამოწვევებისა და პრობლემებზე ღია საუბარი და არა ის, რომ ჩაკეტილ კარს მიღმა სასამართლო სისტემას შექმნას იმის ილუზია, რომ თითქოს თავად უკლავდება პრობლემა. ჩვენ გასულწავთ ქონდა უზენაეს სასამართლოს მოსამართლეების არჩევის პროცესში, როდესაც ისმეოდა კითხვები ადმინისტრაციულ თემასთან დაკავშირებით, ზოგადად სასამართლო პრობლემატიკასთან დაკავშირებით. ჩვენ ხედავთ, რომ ხშირ შემთხვევაში პასუხები იყო არა ორაზროვანი იყო, ან გუნდოვანი იყო, ან საერთოდ მოსამართლეები თავს არიდებდნენ ამ თემაზე საუბარს და მიუთითებდნენ რაღაც სასამართლო ეთიკის პრინციპების დასვაზე. სამართლის მიგვაჩნია, რომ ეს გამოწვევა დგას თავ სასამართლო სისტემის შიგნით, რომ მოსამართლეებმა უფრო მეტად გაიზიარონ თავიანთი როლი, უფრო მეტად გასცნლები და უფრო მეტი მიმღებლობა გამოავლინონ იმ საზოგადოების მხრიდან გამოთქმულ კრიტიკისათვის, რომელსაც ისინი იღებენ გადაწყვეტილებას. რაფიელ, ასევე კვლევაში საუბარი იყო ერთ-ერთი მიმართულება იყო ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოს პრაქტიკაზე და საქართველოსთან ურთიერთშედარებით ანალიზი აი ამ მიმართულებით რო ვისაუბროთ, რა ძირითადი განსხვავებები მის გავსებები გამოიკვეთა და ამ ნაწილში, კვლევის ნაწილში, რას აიკითხავს დაინტერესებული ადამიანი. დიახ, პირველ რიგში ეს არის ტექსტობრივი სხვაობა ადამიანის უფლებათა ევროპულ კონვენციასთან საქართველოს კონსტიტუციას შორის და როგორც ვთქვა, ცხოვრებაში და მათ შორის სამართალში ტერმინებს თავიანთი განსაკუთრებული მნიშვნელობები გააჩნიათ. იმ შემთხვევაში თუ კონვენცია იცავს ავტორიტეტს და მიუკერძოებლობას, ჩვენ შემთხვევაში გვაქვს დამოუკიდებლობისა და მიუკერძოებლობის დაცვა და ეს სხვაობა ის ცოტა უფრო ფართო ჩანაწერი ჩვენი შეფასებით, რომელიც კონვენციას აქვს, უფრო მეტ შესაძლებლობა შეიძლება აძლევდეს სასამართლოს ლავირებისა. მეორე მხრივ, თუ თავდაპირველად სტრასბურგის სასამართლო ცოტა უფრო გამხატვის თავისუფლების შეზღუდვისკენ მიმართულებით იღებდა გადაწყვეტილებას, დროთა განმავლობაში ეს მიდგომა შეიცვალა და ახლა უფრო მეტად გამხატვის თავისუფლების დაცვისკენ შეიცვალა საკუთარი მიდგომა. მართალია, რაღაც დონეზე საერთო სასამართლოები უთითებენ სტრასბურგის გადაწყვეტილებას, მაგრამ ეს მითითება არ არის საკმარისი და ეს მითითება მხოლოდ რაღაც ზოგადი ფრაზების მითითებად შემოიფარგლება და არ აქვს შემკრებლობა კონკრეტულ შემთხვევებთან. ამიტომ მიგვაჩნია სტანდარტი, რომელიც გამოხატავს თავისუფლების საქართველოში არსებობს და ეს ზოგადი ევროპულ სტანდარტებს უფრო მაღალია შეიძლება თქვა და უფრო ამერიკის შეერთებული შტატების პირველი კონსტიტუციის პირველი შესწორებით გარანტირებული გამოხატავს თავისუფლებას უფრო მიახლოებულ სტანდარტს მიგვაჩნია, გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ საერთო სასამართლოებმა მათ შორის და არამხოლოდ საქართველოს სასამართლომ უფრო მეტად იზრუნოს გამოხატვის თავისუფლების დაცვაზე და უფრო მეტად გამოხატვის თავისუფლებს სასიკეთოდ მიიღოს გადაწყვეტილებები. რაფიელ, ასევე დაუბრუნდეთ მიგნებებს, ერთ-ერთი მიგნება კონკრეტულად შეეხება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 366-ე მუხლით გათვალისწინებულ სანქციას. ის აღწერილია როგორც მკაცრი და მიუღებელი. უფრო მეტი რო გითხრათ კონკრეტულად ამ მიგნების შესახებ. დიახ, მოგახსენებთ. მოხდა ეს მუხლი და რატომ არის განსაკუთრებით მკაცრი და მიუღებელი? კი, ამ მუხლს რამდენიმე პრობლემა აქვს. პირველი ეს არის თავ ჩანაწერი, რომელიც დაახლოებით შეხედეთ, რომ შეურაცხყოფი სასამართლოს პატრიციონმა, რომელიც გამოხატული არის მხარის მოსამართლის ან მანდატურის შეურაცხყოფაში. აქ თვითონ შეურაცხყოფის დეფინიცია არის ბუნდოვანი და გაუკვეველი ერთი მხრივ და ამაზე საუბრობდნენ ჩემს მიერ ზემოხსენებული ფოკუს გრუპის წარმომადგენელი იურისტები, რომლებიც მიიჩნევდნენ, რომ რეალურად ამგვარი ტერმინებს არსებობს, რომელიც სუბიექტურად ერთი მოსამართლის გადმოსახედიდან ხდით შეფასების საფუძველზე მიიღება გადაწყვეტილება და ასეულ სიმის რისკი, რომ ამის გამო ადამიანს თავისუფლების აღკვეთა შეეფარდოს ერთი წლის ვადით, არის არაპროპორციული სასჯელი და ამავდროულად აღინიშნოს ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებები, რომელიც ზუსტად რომ პროპორციულობს სასჯელისა და ჩადენილ ქმედებას შორის პროპორციულობის ზღვარის დადგენას ანიჭებს მნიშვნელოვან ყურადღებას ამგვარ დავრდი გადაწყვეტასაც და უმეტეს შემთხვევაში იგი მიიჩნევს, რომ ნებისმიერი როგორც შეურაცხყოფელი საუნა იყოს გამოხატვა, ამგვარი გამოხატვისათვის თავისუფლების აღკვეთა იქნება არაპროპორციული. საჩელის სამართლოს მიგვაჩნია, რომ ამ ნორმის პრობლემატურობა ერთი მხრივ დგას მის ტექსტუალურ მხარეში, რომელიც არის ლევაქმედების ჩამოყალიბებისათვის კაფეო მიმართულებას, ხოლო მეორე მხრივ ეს არის საშელის ის შესაძლებელი საშელის ზომა, რომელსაც ხშირად მიმართავენ მათ შორის საერთო სამართლოები, მიუხედავად იმისა, რომ არსებობს ალტერნატიული
საჯერ დაარსებულ ასევე საპროცესო კოდექსის გათვალისწინებული ქმედებები, მაინც ისინი თითქოს ცდილობენ რომ თავიანთი ავტორიტეტის დამოუკიდებლობა და მიუკერძებლობა უზრუნველყონ კაცრი სანქციების დაწესებით და საზოგადოების დაშლით და არა იმით რომ დაასაბუთონ უფრო მეტად თავიანთი გადაწყვეტილებები უფრო მეტად ღიები იყვნენ იმ კრიტიკის მიმართ რომელიც მათ მიმართ გამოითქვის ბოლო ხანებში. ბოლო შეკითხვით გადმოვალ, თქვენთან ერთგვარი შეჯამება არის, ეს შეკითხვა შეჯამებას მოიცავს, საინტერესოა რა არის ის ძირითადი რეკომენდაციები, რაც კვლევაში წერია და რატომ უნდა გაითვალისწინოს სახელმწიფომ ეს რეკომენდაციები, რა მხრივ გახდის უკეთეს ჩვენი მართლმსაჯულების სისტემას და ამით დავასრულოთ თქვენთან საუბარს. და ასევე რაფიელ აქვე რა გითხრა, ვისთვის იქნება განსაკუთრებით ეს კვლევა საინტერესო და სად შეიძლება დაინტერესებულმა პირებმა კვლევა იპოვონ? კარგი, ფაშ ბოლო ნაწილიდან დავწერ. კვლევა შესაძლებელია იპოვონ GDI-ის გვერდზე, კვლევების ნაწილში უკვე განთავსებულია ელექტრონულად ეს ხელმისაწვდომი სრულად უფასოდ. ნებისმიერი დაინტერესებული პირისათვის კვლევასთან ახლოს ასევე სახელმძღვანელო კონკრეტულად მოსამართლეებისათვის შედარებით უფრო მოკლე ვერსია, მთლიანი კვლევისა, რომელიც ითვალისწინებს გამხატვის თავისუფლებისა და სასამართლოს მიუკერძოებასა და დამოუკიდებლობის შორის სამართლიან ბალანსის დაცვისათვის იმ მნიშვნელოვან ასპექტების გათვალისწინების სახელმძღვანელოს, რომელიც ასეთი დავების დროს საუკეთესო პრაქტიკებმა აჩვენეს, რომ გამოიყენება. რაც შეეხება რეკომენდაციების ნაწილს, ის რამდენიმე მიმართულებით ვრცელდება. ერთი არის საქართველოს პარლამენტის საკანონმდებლო ორგანო, რომელიც შესაძლოა ჩვენს აზრით აუცილებელიც არის იმშელოს რამდენად პროპორციული არის ამ ნორმის ჩანაწერში სისხლის სამართლის წესით თავისუფლების აღკვეთის არსებობა და ხო არ არის უმჯობესად იქნება რომ ეს ნაწილი ამოვიღოთ ამ ნორმის სანქციების ნაწილიდან და მხოლოდ დანარჩენი სანქციები დავტოვოთ და მეორე ფრთხილს არის რა თქმა უნდა მოსამართლეებისათვის რომ თავად მათ უფრო მეტი ღიაობა და გამბედაობა გამოიჩინონ, უფრო მეტად დაასაბუთონ თავიანთი გადაწყვეტილება, უფრო მეტად ღიები იყვნენ იმ კრიტიკის მიმართ, რომელიც ისინი შე შემთხვევაში სულ ლეგიტიმურად იმსახურებენ, როგორც მხარეების, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციების ან ზოგადად სამოქალაქო სექტორის მხრიდან. ტრაფიო, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ წარმატებებს გისურვებთ, ჩვენს მაყურებელს კი შევახსენებთ რაფიელ კაკაბაძეს ცენტრს საუბრობით, რომელიც აღნიშნული კვლევის თანაავტორია. კვლევა ეხება გამოხატვის თავისუფლებასა და სასამართლოს. ჩვენ ვშუდობებით რაფიელს და ბოლო ჰეშტეგზე უნდა გადავიდეთ, მარია. ბოლო ჰეშტეგზე ივანი შეგვიძლია გავიხსენოთ 14 ივნის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების დაცვის დღე იყო საქართველოში. ჩვენ ორშაბათ ვრცელი გადაცემა მიუძღვენით ამ თემას, არამხოლოდ ორშაბათ, სხვა გადაცემებშიც ხშირად გვისაუბრია იმ პრობლემების და გამოწვევების შესახებ, რასაც კონკრეტულად ეს თემი და ამ თემის გარშემო მომუშავე აქტივისტები აწყდებიან. თუმცა, როგორც ორშაბათ აღმოჩნდა და როგორც სხვა გადაცემებშიც აღმოჩნდა, კიდევ ძალიან ბევრი საუბრო და საჩვენებელი, რადგანაც ეს თემა საჭიროებს ძალიან დიდ ყურადღებას. შესაბამისად შეგვიძლია გავიმეოროთ ვიდეო ჩვენი არქივიდან, რომელიც გვაჩვენებს იმ ბარიერებს, რასაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანები ყოველდღიურად აწყდებიან, უბრალოდ შეიძლება სერვერების დროს. ბრძოლა თანასწორობისთვის გრძელდება, ჩვენ გიტოვებთ აღნიშნულ ვიდეოს და გემშვიდობებით, დიდი მადლობა რომ გვიყურებდით. ერთმანეთს შეხვდებით ხოლმე ტრადიციულად 19 საათზე. ტრადიციულად ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით. მადლობა და ნახვამდის. კარგად ზანდებოდით. აი პირველი ჩვენი დაბრკოლება, ეს არის ნამდვილად, ეს ბარიერი არის, ეს უნდა იყოს ნულოვანი ასასვლელი. აი ეს ჩასასვლელიც კიდე ნამდვილად ვერ ჩავალაკ მარტო. ჯოხით მიწევს გადაადგილება და ჩემთვის შედარებით უფრო მარტივია ეს ყველაფერი, თუნდაც ის რომ აი თქვათ ვერავწიე ფეხი რაღაცაზე, შემიძლია ხელი რაღაცას მოუკიდო. ჩემი სიტუაციიდან გამომდინარე ელემენტარული რაღაც პატარა ბოძიც მყოფნის იმისთვის რომ საყრდენი მომცეს და ფეხი ავდგა თუნდაც იმ 15 სანტიმეტრზე. ვიდრე თქვათ ადამიანები რომლებიც ეტლით გადაადგილდებიან, მათთვის თქვათ არც ბოძი არის საკმარისი და არც ორი ხელის წახმარება იმისათვის რომ თქვათ ტროტუარზე აიყვანო, ან რატომ უნდა აიყვანო, როდესაც თქვათ აი ხელა რესურსები ხარჯება ამ მუნიციპალიტეტებიდან იმისთვის რომ ქალაქია თქვათ მოწესრიგდეს და დაალაგდეს. აი ესა უკვე უშნაფოთა ბილეთი. რომელსაც ესა? კი, ხეგა ბილეთი უშნაფოთა. რომელსაც ეს ეს ძალიან თავისუფლად დაგეხმაროთ, რომ გადააჭრუდეთ უფრო მარტივად. აი ძალიან აი მათ არის. აღარ არის.
უკვე დამთავრდა ხო? ამის იქით ახნავს ვცინავთ რომ როგორ წავიდეს. ცოტა მაინც არის პრობლემური, იმიტომ რომ ნულოვანი რო იყოს, უკეთესი იქნება. ასასვლელი. აი, აი გავიჭედე. მე მარტო დამოკიდებლად რო ქალაქში წავიდე. ბევრი ბარიერები მხდება. და აი შუქნიშანთან მოვედით, რომელსაც სიმბოლო აქვს. შემდეგ ვიწევს რა, ისევ ბარიერზე ვიწევს გადასვლა, ისევ ხეს და ისა ეს თქვა ეულად აქამდე თუ ვიღაცა არ მოყვა, შანსი არ გაკრო, დააჭირო, რა თუნდაც რომ დავაჭიროთ აზრი. და თორე დათუმი? კი. ხმოვანი სიგნალთან ერთად უნდა იყოს ტაქტილური ბილიკი. რო სინათლომ ამ ჯოხის საშუალებით შეიძლებაოს რა, როგორ როგორ გადასხო, ჩვენ ჭაზე გადავდივართ, ხო? კი, ახლა გადავდივართ, ზებრა გადასასვლელია, ეგრეთ წოდებული. ბარიერი აქ ვერ ჩავა ნამდვილად, დახმარების გარეშე. მადლობა. აი, ზებრა გადასასვლელი გვაქვს, მაგრამ გვაქვს ყირომალა. ადამიანებიც უკვე მიეჩვენენ, რომ საზოგადოებაში შეიძლება თურმე შესაძლებელი ყოფილი არსებობდეს. ადამიანი რომელსაც გააჩნია რაღაც ფიზიკური შეზღუდვა, ოღონდ იყოს ისეთივე ჩვეულებრივი მოქალაქე როგორც ყველა სხვა. წინაღობა გარეთ გამოტანილი. თორსა აბრა, რომელიც მიუთითებს რომ ახალის ფოტოები გადაღება. ეს ცოტა მოშენებული რაღაც და ორგანიზაცია მომავალი იწება დღეს არის ასეთი ორგანიზაცია რა უბედურება ხო ეს არის ხეა და აი ეს უკვე გვერდით კაფე ეს არის ეს ჩვენი გზა კი ეს ჩვენი გზა რაც არის დარჩენილი მოქალაქეების დამოკიდებულება დღეს ბევრად უკეთესია უკანა წლებთან შედარებით რა ესე ვთქვა აი ახალ ახალგაზრდებთან არა იცი რომ აი გეკითხებიან რო გჭირდება დახმარება და უფრო ასაკიანები არ გეკითხებიან უნდა მოკიდოხე და გადაგიყვანონ ტროტუარზე ან ჩხარა რაღაცა ой არაერთხელ დამარცხნია ეგ და მე პირადად მომიკურავს ხური რომ რა უნდა შიშუნოპირს გაჟდეს კაცო სახში რა რა ეგულავება მაგას ქალაქში ну ეგეთი სულელური ტერმინოლოგია არა იცვლება ბევრად იცვლება, თაობა უკეთესი მოდის, შეხედულებები უკეთესი აქვს ახალგაზრდებს და ასე ვთქვათ, ცნობიერება იმდონისო სიბრალული ჩაანაცვლა უკვე გაგება, ასე ვთქვათ, ეგრე შეიძლება ითქვას. ეხლა სტერეოტიპები დამცხრევა კიდე დიდხანს დაგჭირდება ჩვენ. მომავალი თაობა მეტნაკლებად ამას ადვილად აღიქვამს და ითავისებს. ბორდიულთან არ აჩერებენ ავტობუსს, იმიტომ რომ ბორდიულთან გადმოხსნა პანდუსის წორად და არ ჩავიდე, როგორც აი ყირამალასავით რო ჩავდა. ჩემით რო შევძო ჩასულა და არა მძღოლმა დამეხმაროს. შეიძლება შემთხვევაში მე ვთხოვ ხოლმე, რომ ამიჩერე, ჩამიყვანეთ, ამიყვანეთ, მადლობა. ეს არ უნდა ჭირდებოდეს. Ну, მოკლედ, ეს არის ერთ-ერთი ძველი ავტობუსები, არა? ბოგდანზე უკეთესები ადრე რაც იყო. მაგრამ მაინც რო შევხედოთ, ხომ? ძალიან არა, აი თუნდაც ეხლა როგორ აჩერებს, ნახეთ. როდესაც აჩერებს, უნდა იყოს მობჯენილი ტროტუართან და არა გაღმა. ხომ შეხედოთ, ყველა ვარიანტი აქ ეტლით მოსარგებლე ვერაც და არა ეტლით მოსარგებლეს ჭირდება მაინც ხელის დახმარება. ასე ვთქვათ, ადაპტირების მიუხედავად ავტობუსები სარგებლობის ეხშირა. ეი, ავტობუსები სარგებლობ. ყოველ დღე სარგებლობ, ყოველ დღე რეჟიმში და ორივე სახის ავტობუსი სარგებლობ, ადაპტირებულითაც და არაადაპტირებულითაც. აქეთ რა? მაგეთ კორპუსის გაშენება. უნდა გამოვიაროთ თუ არ იქნება ეს დახმარება მეგობრის ან ოჯახის წევრის საშუალებით და წაგვიკითხეს რა ხედვა აქვს რა პროგრამა აქვს ამათ პოლიტიკურ სუბიექტს და მოუგდებლად უსინათლო ამას ვერ გაიგებს. ბიულეტინს ჩაგიდებს ცესკოს თანამშრომელი და გაგიმარტავს ეხლა 47 ის რო ყავდა პრეზიდენტი ასარჩევი თუ პრეზიდენტობის კანდიდატი აღგონა დაგემახსოვრებინა რომელში იყო. ხო ეხლა შემიძლია 99% მარტოვია რომ ბულვარში დამოუკიდებლად ის ერთი სადღაც მაინც მიშლის ხელს ხო ველოდები რომ იცი მოდი დამეხმარეთ ამ ასულაში.
ესეც რომ შეიცვალოს, კარგი იქნება. ისევ ბარიერი გვხვდება, ისევ დახმარების გარეშე ვერ ავდივარ. კარგი იქნება, რომ იყოს სრული ადაპტირება. მე 8 წლის წინ მომივიდა, ვთქვათ, ავარია, ვთქვათ, ინციდენტი. და მანამდე ვსწავლობდი, ვსწავლობდი სამსახიობოზე, მუსიკალურში ვსწავლობდი, არადროს არ დავკვირვებივარ ამ არაფერს, სანამ მე თვითონ არ შემეკნა ეს პრობლემა. რამდენად იყო იქამდე ადაპტირებული, რამდენად არის ეხლა. მე თუ მაძლევს რომელიღაც ქარხანას ამუშავოს, მე იმ ქარხანამდე უნდა მივიდე. იქ შიგნით რაოდენ იქნება ქარხანა ადაპტირებული, უკვე ეგ სხვა ხა მეორე ხარისხოვანი არა, უფრო მეტად ხარისხოვანია, მაგრამ იქამდე ხომ უნდა მივიდეთ. ჩემი თხოვნა იქნება, როგორც იყო წინასაარჩევნო დაპირება, რომ შიშინო პირი საკუთარი ოჯახიდან დამოუკიდებლად მივიდეს მისთვის საჭირო ის ადგილამდე საკუთარი ნებასურვილი და დამოუკიდებლად ეს პირობა შეასრულოს ჩვენმა ქალაქის მერმა და თავის სამსახურემა ვადი სამოწურვამდე. კარგი იქნება ის, რომ აი დამოკიდებლად აი ვიღაცა მჭირდება მეგულება წამოვიყვანო არა, ჩემთვის რომ აი მოდი და წავალ აი ესე რომ თქვა და გავიდე რა და არავინ არ მჭირდებოდეს დამხმარეს საშუალებად რომ გამოვიყენო და წავიყვანო და აი სრული ადაპტირება რო იქნებოდეს. არ მინდა რაღაც ძალიან ეგოისტურად გამომივიდეს და ჩემი სურვილი იქნებოდა მეტი მონიტორინგი სოფლებში, რეგიონებში, რათა ძალიან ბევრი მაგალითი ვიცით იმისა, რომ უბრალოდ იმის გამო, რომ არ არსებობს რაღაც გვარი სახის ხიდი, რაღაც გვარი, ვთქვათ, წუდომადობა ისევ შუშუმოპირებთან სოფლებში, ხალხი უბრალოდ ჩაკეტილ სივრცეში ატარებს თავიანთ ნახევარ ცხოვრებას და ჩემი სურვილი იქნებოდა, რომ მეტი მონიტორინგი და მეტი შუშუმოპირის საზოგადოებაში მომავალი წლისათვის.